ზეწოლა დაშინება გარჩევები ქურდულ სტილში, როგორ მიიღება გადაწყვეტილებები სასამართლოებში. სისტემას კიდევ ერთი ყოფილი მოსამართლე ღია დამხელს. ბესარიონ ალავიძემ ინტერვიუ ტელეკომპანიამ თავარს მისცა. ალავიძე ამბობს, რომ ხელისუფლება მისთვის სასურველი გადაწყვეტილებების მისაღებად არაფერს ერიდება. ცნობილი ხდება ისიც, რომ ალავიძე ოპოზიციასა და მესამე სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა და სასამართლო სისტემაში არსებული უმძიმესი ვითარების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. თემაზე ჩვენი კორესპონდენტი გიორგი კვიჟინაძე მუშაობს. ესე საუბრა არასამთავრობო ორგანიზაციების იმ წარმომადგენლებს, რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ. რაზე იყო საუბარი? ამას ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება გიორგი გისმენთ. თამარ, კიდევ ერთი მოსამართლე, რომელმაც სისტემა ამხილა, ეს არის ბესარიონ ალავიძე 22 წლიანი გამოცდილებით. ის უზენაეს სასამართლოსა და ასევე სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე იყო, თუმცა მან დატოვა სასამართლოს სისტემა და წამოვიდა ამ სასამართლოებიდან. ბესარიონ ალავიძემ საკმაოდ სკანდალური განცხადება გა კეთა ტელეკომპანიამ თავართან. ის საუბრობს იმ ზეწოლებზე და დაშინებებზე, რომლებსაც ის თავად წააწყდა და რომელიც მასზე ხორციელდებოდა, როგორც ხელისუფლების მხრიდან, ასევე სასამართლო კლანის მხრიდან. ბესარიონ ალავიძე საუბრობს იმაზეც, რომ იბარებდნენ მას კაბინეტებში და არამხოლოდ მას, უზენაესი სასამართლო სხვა მოსამართლეებს, და მიმდინარეობდა ქუჩურ სტილში გარჩევები, რომ მიეღოთ მოსამართლეებს ის სასურველი გადაწყვეტილება, რომელიც კლანს და ხელისუფლებას სურდა. ირკვევა, რომ ბესარიონ ალავიძე შეხვდა არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს და მას ჰქონდა საუბარი ამ მესამე სექტორთან და ოპოზიციასთან იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს სასამართლო სისტემაში. ჯერჯერობით არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ღიად არსაუბრობენ, თუ რას შეეხებოდა აღნიშნული საუბარი და რა უთხრა მათ ბესარიონ ალავიძემ, იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს რისკები იმისა, რომ თავად ბესარიონ ალავიძეს და ასევე მის ოჯახს შეექმნას საფრთხე. თუმცა აქვე საინტერესოა ერთი გარემოება, რომ ბესარიონ ალავიძე იყო ის ერთ-ერთი მოსამართლე უზენაეს სასამართლოში, რომელმაც განიხილა რუსთავიორის საქმე და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, თუ რა გადაწყვეტილება დადგა ტელეკომპანია რუსთავიორთან დაკავშირებით. ამ საკითხსაც შეეხებოდა საუბარი, თუმცა კონკრეტულად რა ფორმით ხდებოდა ბესარიონ ალავიძეზე ზეწოლა და დაშინება და ვინ ფიგურირებდნენ ამ საქმეში, ეს ჯერჯერობით უცნობია, როგორც მესამე სექტორში აცხადებენ. თავად ბესარიონ ალავიძე, როდესაც მიიჩნევს საჭიროთ, რომ ისაუბროს ამ ყველაფერზე, მას შემდეგ აი ხდება ფარდა სასამართლო სისტემაში არსებულ მძიმე გამოწვევებზე. მრავალ საქმეზე ადგილი ჰქონდა მასთან, კანონით აკრძალულ კომუნიკაციას სხვადასხვა მხრიდან, მათ შორის სასამართლოს შიგნიდან, და ეს შეიძლება და ეს ფაქტები შეიძლება დანაშაული შემცველიც იყოს ეს ფაქტები, ამიტომ თუ ის გადაწყვეტს ამ ფაქტებზე საუბარს, ამ შემთხვევაში შესაძლოა რისკის ქვეშ დადგეს თავად მისი ოჯახიც. ამიტომ ჯერჯერობით ის ამ დეტალებზე საუბარს თავს იკავებს. უბრალოდ შემიძლია გითხრათ, რომ აქ საქმე ეხება ზეწოლებს, კონკრეტულ საქმეებზე. აქ საქმე ეხება დაბარებებს და გარჩევებს, საქმის გარჩევებს, მათ შორის კლანის წევრების მიერ. აქ არის საუბარი, ესე იგი, გარკვეული ფორმით მითითებებზე, თუ რომელ საქმეზე რა გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო მიღებული. მარტო ბესო ალავიძე არ იყო რუსთავიორის საქმეზე. რუსთავიორის საქმეში იყო 9 მოსამართლე და თუ მოსამართლეები გადაწყვეტენ ამ საქმეზე საუბარს, ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი შეიძლება გახდეს ცნობილი საზოგადოებისთვის. უბრალოდ ამ ეტაპზე მე არ მაქვს ნებართვა თავად ბესო ალავიძისგან, რომ ამ საქმის დეტალებზე გესაუბრო. ბესო ალავიძე, რაზეც საუბრობს, არის ძალიან ყურადსაღები, ასე ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ის ამხელს დღეს სისტემას. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება, რომ მეტი დეტალი გაასაჯაროს მან, რათა ნათელი მიაფინოს ყველაფერს, რაც მასთან დაკავშირებით ხდებოდა სასამართლოში. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში მისი უსაფრთხოება. მას ჰქონდა შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ოპოზიციის წარმომადგენლებთან და ამ შეხვედრას მეც ვესწრებოდი და სადაც მან ისაუბრა ყველა იმ დეტალზე, რაც უკავშირდებოდა მის სამოსამართლო საქმიანობას, ინდივიდუალურ მოსამართლის დამოუკიდებლობის შელახვას და ასე შემდეგ. დეტალებზე ვერ ვსაუბრობ იმის გამო, რომ ერთის მხრივ
ფიქრობ რომ ჯობესია თვითონ ილაპარაკოს, იმიტომ რომ ვერ მოყვები მე ეს სიზუსტით მის ამბავს. იყო ამაზე საუბარი. მე ნამდვილად შემიძლია დავადასტურა რომ ბატონ ბესვალავიძესთან მქონდა შეხვედრა, რომლის დროსაც მან ისაუბრა სასამართლო სისტემაში არსებულ ძალიან სერიოზულ პრობლემებზე, მნიშვნელოვან პრობლემებზე, მათ შორის იყო დასახელებული ის პრობლემებიც, რომლებზეც ის გუშინ საუბრობდა, თუმცა კონკრეტულ შინაარსთან დაკავშირებით რომელი საქმეები იყო, როდი შედგა ეს შეხვედრა რა ვითარებაში და ასე შემდეგ, სამწუხაროდ ამის თქმის უფლება არ მაქვს ბატონი ბესოს თანხმობის გარეშე, როდესაც ის საჭირო ჩათვლის პრომეტად საუბარს, რა თქმა უნდა, მას შემდეგ მეც შევძლებ მე კომენტარი გავაკეთოთ. მოსამართლე უпроსორეთ ყოფილმა მოსამართლემ ბესო ალავიძემ სოციალურ ქსელში Facebook-შიც კი გამოაქვეყნა პოსტი, სადაც ის ბიძინა ივანიშვილს მიმართავდა და იმ ამ პოსტში საუბრობდა სასამართლო სისტემაში არსებულ მძიმე გამოწვევებსა და პრობლემებზე. აქვე ბესო ალავიძე ამავე პოსტში აცხადებდა, რომ თუ მოსამართლეები ღიად ისაუბრებდნენ ამ პრობლემების შესახებ, შესაძლოა მათ სიცოცხლე საფრთხე შექმნოდა. გარდა ამისა, ჩვენ გავარკვიეთ, რომ ბესო ალავიძეს კლანის წევრებმა და ხელისუფლების წარმომადგენლებმა შესთავაზეს უზენაეს სასამართლოში უვადოდ გამწესება იმ პირობით, თუ შეასრულებდა კლანის მითითებებს და კლანის დავალებებს, თუმცა როგორც ჩანს ბესო ალავიძემ უარი განაცხადა, რომ დამორჩილებოდა სასამართლო კლანს და ის წავიდა ამ სისტემიდან. გარდა ამისა, ჩვენ დღეს დილიდან ვუკავშირდებოდით სასამართლოს კლანის წევრებად წოდებულ ადამიანებს, პიროვნებებს, მაგალითად ლევან მურუსიძეს, დიმიტრი გრიტიშვილს და ასე შემდეგ, თუმცა მათ ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს, ასევე ჩვენ სატელეფონო ზარს არ უპასუხა თავად ბესო ალავიძემ, რომელმაც ღიად ისაუბრა სასამართლო სისტემაში არსებულ პრობლემებზე.